გამარჯობა, BMG-TV-ზე წერტილის დროა. Მე ვარ BMG-ის მთავარი რედაქტორი და ტელეპროექტ წერტილის ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი თელარა გელანტია. წერტილის დღევანდელი სტუმარი ევროოპტიმისტების წევრი დეპუტატი რომან გოცელიძე იქნება და შემდეგი ნახევარი საათის განმავლობაში. Შევაფასებთ როგორც ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის გადაწყვეტილებას, რომელიც ბოლო 15 წლის განმავლობაში ყველაზე დიდი ბიჯით 0.75% პუნქტით შემცირდა 8.25%-ამდე. Tempi odnav avachkaret, ase upasuha dges sebis prezidentis movaleobis shemsrulebelma Natia Turnava monetaruli politikis gadaqvetilebis shesakheb dasmukitqvas. Საქართველოს ეროვნული ბანკი კლავას თანმიმდევრულია ჩვენი მონეტარული პოლიტიკის განხორციელების მიმართულებით. Ჩვენ დაწყებული 2023 წლის მაისიდან ეტაპობრივად ვამცირებთ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს. თავიდან თუ გახსოვთ, უფრო ესეთი მცირე და უფრო ნელი ტემპები დავიწყეთ და ვამცირებდით 0.25%-ით. Შემდეგ დავინახეთ რა დიდი ხნით ნარჩუნდება დაბალ ინფლაციური გარემო. Ინფლაცია თვიდან თვემდე 1%-ზე დაბალია. Să stăm cu tipul exact care va risca inflațiile, modul normalizată, dar aceste carpoli riscă bine, romul să facem obstacole de lupă și vire. Este tot acest risc. Ar materialista, amitom ce un este MP odna, va face care ertertii mizezi, asta cu atamisi arisis rom, carpoli geopolitici riscă bine, romul să facem obstacole de vire, ce un fetul de lupă și erdot, titlul zvoași din area, scat moment, evident, da, din area transportire, bis, harge, bis, Domnul Izrda Arga, Forcelda, Armaterializda, a se vezi momentul în care ceni și da, adgilo privi inflații, sma ce ne beli, teberul și ideu prodabali, iho vidre, ianuar și ori tele și vidim atât de procent, dar și am sigur ori tele 8% unde, swagar, un indicator e big, e sub momentul în care ceni realuri, gasuti cursi anulari, la se rezolvat aria de inflații urgare, moși tavis contribuție sa actens, e scol pe rigoazile, ce sa șole văzut, sota uprogabe dulat, tum sa clavat, Acolo, de asta, pe cei na vigevit, viarot, imitorul Bogă se ne bată. Bușii delegat, pot ele vișem de ce ani monetarul politic scandal cu eticlavați. Arstu i se da baliar, am teli uz la putem ia se di procenti, rad cel mai tocmai ce ani zomierat, cațr, gomareovas, minarciune. Ratkma unda Natia Turnavastan sva kitkhvebits khonda mat shoris IMF-s programis aghdgenazets aseve sebi sabchos dakomplektebis mnishnolobaze magram dges sami sashvaleba ar moqvetsa. Amitom deputat Roman Gotsiridzetan ertad dges vimtshelebt chekhuri situatsiebidan gamosavlis gzebzets rogor unda dachkhardes eronuli bankis sabchos dakomplekteba prezidentis da martveli zalis pasukhismgeblobebi da IMF-s roli mimdinare programis aghdgenis protsesshi. Vidro intervju zavitsqebt shegakhsenebt rom sakartvelos savaluto fond მისია სტუმრობს მისის ფარგლებს შეგრძოდებული მეოთხე მუხლის დოკუმენტის განახლება მოხდება, რაც მაკროეკონომიკური პარამეტრების შეფასებას მოიცავს. Თუმცა, რამდენადაც ვიცით და ეს ეროვნულ ბანკში დაგვიდასტურეს ერთ-ერთი საკითხი, რომელიც საქართველოში დაგეგმილი სავალუტო ფონდის მისიის ვიზიტის ფარგლებში შესაძლოა განეხილონ სწორედ IMF-ის შეჩერებულ პროგრამასთან დაკავშირებული დეტალებია. Რაზე დამოკიდებული სავალუტო ფონდის პროგრამის აღდგენა? Ვიდრე ამ კითხვას უპასუხებთ, შეგახსენებთ იმასაც, რომ იმ ძირითად ორ მიზეს უпростоრედ რატომაც პროგრამა შეჩერდა. Რამდენიმე თვის წინ როგორც IMF-ის მუდმივმა წარმომადგენელმა BMG-სთან ექსკლუზიურ ინტერვიუში თქვა, ეს განაპირობა ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში პრეზიდენტის ვეტოს დაძლევამ და SEP-ში პირველი ვიცე-პრეზიდენტის თანამდებობის შემოღებამ. Აი იმ პროცესმა, რითაც ნათია თურნავა ვიცე-პრეზიდენტი გახდა და შემდეგ უკვე პირველი ვიცე და პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი. Პროგრამის მეორე მიმოხილვის შეჩერების შემდეგ საქართველოს ეროვნულმა ბანკმა საერთაშორისო სანქციების აღსრულების საგამონაკლისო წესიც მიიღო, რაც ჯუოლის განცხადებით საქართველოს ფინანსური სისტემის შესახებ გაურკვევლობას ზრდიდა. Გვინდა ეროვნული ბანკის საბჭოს კვალიფიციური კადრებით შევსება ვიხილოთ, აცხადებს IMF-ის მუდმივი წარმომადგენელი და სწორედ SEB-ის საბჭოს დაკომპლექტება ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რამდენადაც ჩვენ ვიცით, რაც პროგრამის აღდგენას დაეხმარება ქვეყანაში. SEB-ის საბჭოს დაკომპლექტებაში კი თავისი როლი აქვს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს, რომელმაც პარლამენტს უნდა წარუდგინოს საბჭოს წევრობის 4 კანდიდატი ვაკანტური პოზიციების შესავსებად, მაგრამ თუ იქამდე საპარლამენტო უმრავლესობას არ შეუთანხმა, ისევ ჩაუგდებენ როგორც სხვებს დიდი ალბათობით. პრეზიდენტის მიერ კანდიდატების შერჩევის მიზნით განცხადებების შეტანა 1 მარტს დასრულდა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, მაგრამ
საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში არ ამბობენ თუ რამდენ აპლიკანტს სურს ეროვნული ბანკის საბჭოს წევრობა. პრემიერ-მინისტრს თუ დავუჯერებთ მართველ ძალასთან კონსულტაციასაც თავს არიდებს სალომე ზურაბიშვილი. რამდენად სერიოზულია ეს ყველაფერი, ამაზეც ვისაუბრებთ რომან გოცირიძესთან ერთად, რომელიც უკვე სტუდიაშია. საღამო ხვდებით ბატონო რომან, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. რამდენიმე თემას მინდა შევეხოთ დღევანდელ ინტერვიუში. პირველ რიგში მაინც მინდა დავიწყოთ მონეტარული პოლიტიკის შერბილებით. გადაწყვეტილება გუშინ მიიღო ეროვნულმა ბანკმა, მოვისმინეთ ნათია თურნავას კომენტარიც, რომ 1%-ზე დაბლა ინფლაცია უკვე რამდენიმე თვე არ აღვაქვს, რამაც მოგცა საშუალება ვიყოთ უფრო თამამები, ტემპი ავაჩქაროთ და ფრთხილი გაბედული ნაბიჯებით შევამციროთ განაკვეთიო. Რა სიტყვით თქვენ, თქვენი გამოცდილების გათვალისწინებით, ხომ არ ჩქარობს ეროვნული ბანკი თუ სჭირდება ცოტა მეტი სუნთქვა ეკონომიკასაც, რადგან ის ერთჯერადი ფაქტორები სიტუაციური მილევად რეჟიმში გადადის და ყველამ ვიცით. გასაგებია, მთავარი კითხვა არის, რატომ დააჩქარეს, ასე ვთქვათ, და რა არის ამის განმაპირობებელი მიზეზი? შექმნილი მაკროეკონომიკური ვითარება თუ მაგალითად ბანკების გულის მოგება, ვინაიდან ბუნებრივია ბანკებს უხარიათ დაბალ პროცენტში სესხის მიღება და ეს ხომ არ არის ეროვნული ბანკის ლეგიტიმაციის მზვარზე ყოფნა, გარკვეულწილად საბანკო სექტორში მხარდაჭერის მოპოვება, თუნდაც ქალბატონი ნათია თურნავას მხრიდან, ვინაიდან ეროვნულ ბანკს დიდხანია პრეზიდენტი არ აკავს. Da, რა თქმა უნდა, ყველა მისია, მათ შორის რომელიც ახლა ჩამოვიდა, ასევე პირდაპირ არის ჩაწერილი ევროკავშირის 9 რეკომენდაციაში ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობის უზრუნველყოფა, რომელშიც იგულისხმება 9-დან მხოლოდ 5 წევრია დღეს საბჭოში, 4 არ არის და გარდა ამისა ეროვნული ბანკის პრეზიდენტი არ აყავს. და ახლა განცხადებები ქართული ოსნებიდან რომ მერერა, ახლა ბოლოს და ბოლოს ჩატარდება არჩევნები და მერე დავნიშნავთ არჩევნები 10 თვის განმავლობაში იქნება სალომე ზურაბიშვილი პრეზიდენტი. Ანუ თურმე ელოდებიან, რომ არჩევნები ჩატარდება, ელოდებიან, რომ გაიმარჯვებენ და მერე პარლამენტი ირჩევს უკვე. ხო, ან ელოდებიან საპარლამენტო არჩევნებს ოქტომბერში, ესეც იგულისხმა ერთ-ერთ ინტერვიუში ჩემთან პაატა კვიჟინაძემ, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ. თუ ვერ შევთანხმდები ცების საბჭოს წევრებზე, პრეზიდენტი და მეორე მხრივ მმართველი ძალა, მოვა არჩევნები და ხალხი გადაწყვეტს ქვეყანას ვინ მართავს საერთოდ, არათუ ეროვნულ ბანკს. მაგრამ არჩევნებში იგულისხმება, რომ ჩვენი ახალი კონსტიტუციით პრეზიდენტს უკვე ხალხი პირდაპირ არ ირჩევს. ესე ძალიან ცუდია ეს რომ მოხდა, მაგრამ და მე უნებრივია იგულისხმება, რომ დეკემბერში სალომე ზურაბიშვილს გაუვა და შემდეგ სადღაც იანვარში უკვე პარლამენტ ახალი პრეზიდენტი, რომელიც ფიქრობენ მათი მორჩილი იქნება და ასე ვთქვათ პოლიტიკური ინტერესების გამტარებელი, დაასახელებს საბჭოს წევრებად იმ კანდიდატურებს, რომელიც უნდა ქართულ ოსნებას და მათ შორის საბჭო ეროვნული ბანკის მორჩილი პრეზიდენტის დანიშნვას ხელს შეუწყობს მომავალი პრეზიდენტი. და ახლობით ამას ნიშნავს. თუმცა იქამდე არჩევნებია და ოპოზიციასაც თავისი შანსები აქვს კოალიციური მთავრობა. ამიტომ არჩევნებში ახლა რა მოხდება, წინასწარ პროგნოზირება ძნელია, თუმცა საზოგადოების განწყობით და გამოკითხვებით, რომ არა მაღალი ბარიერი, ხმების რაოდენობით ოპოზიციის მხარდაჭერა უფრო მეტია დღეს, ვიდრე მისი მოწინააღმდეგე კი, მაგრამ მონეტარულ პოლიტიკას რომ დაუბრუნდეთ, ნათია თურნავამ, ეროვნულმა ბანკმა, ასე ვთქვათ, კომიტეტმა მიიღო ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ იძლევა ვითარება ამის საშუალებას, თუ მაინც უფრო იხრებით იქითკენ, რომ არ გულის მოგება სულდაო, არ ვიცი, ზოგადად მონეტარულ პოლიტიკას ინფლაცია დაბალია, ხედავთ, მაგრამ ეს არ არის სწორი მიდგომა, იმიტომ რომ დღესაც რაღაც გადაწყვეტილებას ღებულობ, მაგალითად ნებისმიერ ინსტრუმენტით ეროვნული ბანკის რაღაც მიზნის მიღწევას გადაცემის მექანიზმები ძალიან ხანგრძლივი. შეიძლება იყოს 6 და შეიძლება 1 წელი და შეიძლება მეტიც, ამიტომ რომ დააკვირდე და რო თქვა რომ ინფლაცია დაბალია 2-3 თვის წინ, ასე ვთქვათ, ახლაც ასეთი ტენდენცია და მოდით ახლა განაკვეთები შევცვალოთ, მოკლე ვადიანი დაკვირვებით მისიერი გადაწყვეტლებები არ მიიღება, მითუმეტეს როდესაც ამ გადაწყვეტლებას ასაღებენ, ასე ვთქვათ, ძალიან რადიკალურ ქმედებად. მართლაც 0.75% კეთრია, მაგრამ ამ შემთხვევაში ტემპის სიმკვეთრე კი არ არის მთავარი. მთავარია რა სიგნალს აგზავნი. მთავარია რომ ამბობ რომ მე ვაკეთებ ეკონომიკის სტიმულირებას. მე ასე ვთქვათ, მინდა ბანკების ახალისება, რომელიც დავიცხრი მე ბიზნესს ახალისებს. მე ასე ვთქვათ, არ სჭირდება ეს ბიზნესი ეკონომისტების შეფასებითაც კარგი ახალი ეტაპზე ეროვნული ბანკის პოლიტიკის შერბილება, იმიტომ რომ ეს ახალისებს ეკონომიკურ ზრდასაც. არ არის ეროვნული ბანკის საქმე. ეროვნული ბანკის მთავარი ამოცანარი ფასების სტაბილურობა. და ხელშეწყობა ეკონომიკის, ესეც წერია, როგორ არა ორგანიზაცია. ეროვნული ბანკის მთავარი ამოცანა ერთადერთი
მთავარია მოცანა ფასების სტაბილურობა. Თუ ამ ფასების და თუ ამ ფასების სტაბილურობას, ასევე ლარის სტაბილურობას მოყვება და დიდი რყევები არ იქნება ხომ კარგი, ესეც კარგია, თუმცა ლარის ასე თქვა დაუფასებელია. კარგი, რატომ არ უნდა შეერბილებინა განაკვეთი? იმიტომ არ უნდა შეერბილებინა, რომ ჯერ ერთი თავისთავად აი ესეთი იაფი ფულის პოლიტიკა, რომელიც მუდამ ინფლაციური რისკის ქვეშ ვიმყოფებით. საქართველოს დაგვაგვიწდება, რომ 15% იყო 2021-ში. სად იყო მაშინ უკრაინის ომი, რომ უკრაინის ომის დაწყებისას ევროპაშიც მაღალი ინფლაცია იყო და ამით პანდემია სხვაგან არ იყო. 2021 წელს მსოფლიოს 193 ქვეყნიდან საქართველოს შედიოდა 18 ყველაზე უარეს ქვეყანაში, სადაც ნეული ინფლაცია იყო 2.8%. პანდემიის, ასე ვთქვათ, დან გამოსვლის დროს. Ასე რომ შემდეგ ევროპაში უკრაინაში რუსეთის აგრესიის შემდეგ განვითარებულ ინფლაციამ გააყოყოჩა, თუ შეიძლება ასე თქვას, ხელისუფლება ამბობდნენ, რომ აი ხო ხედავთ ევროპაში ხო მასია, მაგრამ ევროპაში სად იყო 2021-ში ინფლაცია 1-2%-ზე მაღალი. ამიტომ ჩვენ მუდამ ვართ ჩვენნაირი ასე თქვათ მოწყვლადი ქვეყანა, მუდამ ვართ ვალუტის გაუფასურებისა და ფასების ზრდის რისკის ქვეშ. ის, რომ დიდძალი ფული შემოვიდა რუსეთიდან, რამაც რეზერვების შევსება გამოიწვია და ლარის სტაბილურობა, ეს იმას დანიშნავს, რომ ერთჯერადი მოვლენის შემდეგ და ეს მოვლენა დღეს ვერ გაგრძელდება, რომ ჩვენ ასე ვთქვათ გავთამამდეთ და ზომიერად კაცი ფულასაკეთო პოლიტიკის ნაცვლად იდეოლოგიურად გამოვაცხადოთ იაფი ფულის პოლიტიკა. აქ მონეტარული პოლიტიკის ჩვენ ხო მისედაც ისეთი მკაცრი იყო განაკვეთი 8.25-ს არ არის. არ იყო ჩვენი რისკები ვერ ვიტყვით რომ ძალიან იაფი ფულის პოლიტიკისკენ რამდენია ჩვენ თურქეთში არის 85%. თურქეთში ერთი წლის წინ მონეტარული განაკვეთი იყო 15% და დღეს არის 46%. იმიტომ არის რომ წინასაარჩევნოდ ფაქტობრივად ხო სხვა ისეთ პრობლემები გქონდა და არ უწონებს და ფიქრობთ რომ არ უნდა შეერბილებინა საერთოდ თუ ასე მოეთრაცებს და სხვა თემებზე საერთოდ არ უნდა შეერბილებინა ჯერ ერთი ეს არის ნაჩქარები მეორეც მონეტარული პოლიტიკის ასე ვთქვათ აი ამ განაკვეთის დაწევა თუ არა პროპაგანდისტული ასე ვთქვათ შემადგენელის აი ჩვენ დავწიეთ და ჩვენს მოქალაქეებს 180 თუ 200000 ადამიანს შეუმცირდება ამას უსვამენ ხალხს სასესხო პროცენტები შემცირდება, მაგრამ ეს პროცენტები დაბალი იყო, როდესაც 10%-ამდე აწიეს, როდესაც გაეზარდა. ამიტომ თუ კი შეამცირებდა მონეტარული პოლიტიკას, ისე წარმართავ რომ ფასები გაეზდება, ისე ვიზულებული იქნება, მეორე ბანკი აწიოს და ისევ გაეზდება სესხები ჩვენს მოქალაქეებს. ამიტომ პოლიტიკური ქვეტექსტები, რომ ვიღაცა სესხი უიაფდება ამას, რომ ვისმენ ხელისუფლების წარმომადგენელთა განცხადებებში, ესეც ასე ვთქვა ცოტა არ იყო საეჭვო. და რაც ყველაზე ხელისუფლება სულაც საუბრობს, თავარია ეროვნული ბანკი არის. რაც მთავარია მონეტარული პოლიტიკის ქმედებები განპირობებული. ხო რა, რაც მთავარია და განაკვეთის შემცირება ნიშნავს იმას, რომ კომერციულ ბანკებს იაფი პოლიტიკის და ფულზე ხელმისაწვდომობის წყალობით მეტი მოთხოვნა ექნება რეფინანსირების სესხებზე ეროვნული ბანკის მიმართ და მეტ სესხებს აიღებენ. მაგრამ დავაკვირდეთ ახლა რა იყო ორი კვირის წინ. ორი კვირის წინ აგერ მაღალი 9%-იანი რეფინანსირების განაკვეთის პირობებში ეროვნულმა ბანკმა კომერციულ ბანკებს მისცა 3 მილიარდი ლარი. როდესაც რამდენიმე თვის წინ იყო 270-280 ნახევარი მილიარდი, ანუ რა გამოდის? მაღალმა პროცენტმა კომერციული ბანკები არ დააფრთხო. მაღალი პროცენტი შემაფერხებელია. დღეისათვის განახევრდა. დღეს აი გუშინდელი მონაცემებით 1.4 მილიარდია. ეს ხდება ეკონომიკაში და თუ ეკონომიკა ითხოვს და მოთხოვნა არის, ეკონომიკური ზრდაც გჭირდება. მთელი წლები ხო იმას საუბრობდით ზოგადად, რომ ეს პირველი და ერთი და ორი წელი ორნიშნა ეკონომიკური ზრდა არ ყოფნის საქართველოს რო ყველა მოქალაქემ იგულისხმეს. ეს არის მემარცხენე კეინსიანური მიდგომა, რომელიც შემდეგ იწვევს ფასების ზრდას და შემდეგ იწვევს ეკონომიკის შემცირებას და შეკუმშვას. ამიტომ დავამთავრებ ორი კვირის წინ რეფინანსირების განაკვეთი, მაღალი რეფინანსირების განაკვეთის პირობებში 3 მილიარდი მისცა ეროვნულმა ბანკმა. ეხლა გუშინ მისცა 1.350. ანუ თითქმის ორჯერ შემცირდა. თუ ეროვნული ბანკი ნებისმიერ მოთხოვნას, შეიძლება 3-დან 5-იც კი ჰქონდა მოთხოვნა, მაგრამ ეროვნულმა ბანკმა ჩათვალა, რომ არა, 5 კი არ უნდა მივცე, ანუ 4 უნდა მივცე 3. თანაც ეს ვიცით, რომ მოკლევადიანი 7-დღიანი სესხეა. თუ ეროვნული ბანკი მუდამ დააკმაყოფილებს რეფინანსირების სესხებზე კომერციული ბანკის მოთხოვნას, მაღალი პროცენტი არავითარი შემაჩფერხებელი ფაქტორი არ იქნება და უარყოფითი ეფექტი
იგივე თუნდაც ფასების ზრდისა ეროვნული ბანკის მხრიდან იქნება სტიმულირებული. ამიტომ ეროვნული თავრობამ იზრუნოს ეკონომიკის სტიმულირება არის თავრობის საქმე. ბიუჯეტო სუბსიდია იქნება სხვა რაღაცა, მაგრამ ეროვნული ბანკმა უნდა მიხედოს თავის მთავარ ამოცანას. დაივიწყოს ეს ინფლაციაზე ჩანს რომ მიხედილი არის, იმიტომ რომ 1%-ია 1%-ზე დაბლა უკვე 10 თვეზე მეტია და სამიზნე გვაქვს 3%. ესეც უნდა აღინიშნოს სამართლიანობის სხვა თემებზეც მინდა მოვხსნათ საუბარი. ძალიან მოკლედ თუ შეიძლება. ხო, ამიტომ მხოლოდ ერთი წუთით ეროვნულმა ბანკმა შეწყვიტოს ასე ვთქვათ მონეტარული პოლიტიკის ინფორმაციის დამალვა. ჩვენ ახლა არ ვიცი, ფაქტობრივად გაუქმებულია ბანკთა შორის საავტო ბირჟა და ეროვნული ბანკი ეწევა დიდ ძალ ინტერვენციებს, მე არა მაქ ინფორმაცია, ჩვენ გავიგებთ ინფორმაციას მხოლოდ 45 დღის შემდეგ. ესე იგი, 1 თებერვალს რა რაოდენობის დოლარები იყიდა ეროვნულმა ბანკმა, მას ჩვენ გავიგებთ 25 მარტს. ანუ რამდენი დღის შემდეგ? 55 დღის შემდეგ, როდესაც შეიძლება ხვალვე გააკეთოს და როდესაც ლარის კურსი აკვირდება და ლარის კურსი არის, ასე ვთქვათ, სტაბილური კი არა, ასე გაყინული, ანუ ფიქსირებული, ეს იმას ნიშნავს, რომ ეროვნული ბანკი დიდ ძალ ინტერვენციებს აკეთებს, ოღონდ უცხოური ვალუტის შესყიდვის კუთხით. შეიძლება 100, შეიძლება 200 მილიონიც კი იყოს. ხო, ამიტომ ეს ინფორმაცია უნდა კონდეს ბიზნესს, უნდა კონდეს ექსპერტებს და მარჩიელობა არ უნდა გვიწევდეს. თუმცა და თუ ფულის შემოდინება გაიზარდა, როგორც ჩანს, გაიზარდა რა წყაროებია, ესეც უნდა აუხსნას ეროვნულ ბანკმა. დროებითია, მუდმივია, თუ ასე. ხო, ამასაც ხსნიდნენ და სხვადასხვა რელიზებში იყო ამაზეც ინფორმაცია, მათ შორის მიგრანტების ნაწილზე და ასე შემდეგ. მე გეტყვით, რომ ეროვნულ ბანკს ძალიან დიდი რაოდენობით ფული აქვს ნაკედი მასში თებერვალში, რაც არ ვიცით, მაგრამ მე როცა ვაკვირდები მონეტარულ მაჩვენებელს გზნობ ამას, ისევე როგორც მარტში აგზელებთ. შეიძლება ეს არის 150. ნახოთ, როცა გამოქვეყნდება. მაგრამ ეს არ არის შეგრძნებებით რომ არ ვისაუბროთ. სები საბჭოს დაკომპლექტებაზე. მე ყოველთვის გზნობ ლარი რომ მოძრაობს, რა ხდება და რატომ მალავენ? როდესაც ბანკთა შორის აუქციონზე ფულს ყიდი, იმ დღესვე იცის ყველამ, რატომ მალავ აი ამ ასე ვთქვათ მეორე ტიპის აუქციონზე, ბუმბერგზე, როდესაც აკეთები ხდება. ეროვნული ბანკის საბჭოს დაკომპლექტებაზეც მინდა ვისაუბროთ. რამდენიმე დღის წინ მქონდა საშუალება პრემიერისთვისაც დამისვა კითხვა, აქვს თუ არა, მქონდა თუ არა კომუნიკაცია პრეზიდენტთან, რადგან ფაქტია სების საბჭოში მართველი ძალის ფილტრის გარეშე ვერავინ ვერ მოხვდება, მერე რა რომ სალომე ზურაბიშვილის დისკრეცია მისი წარდგენა. პრემიერმა თქვა, რომ თავს არიდებს პრეზიდენტი კონსულტაციებს, იგივე უთქვამს ჩემთვის პაატაკუ ჟინაძესთან, როცა მასთან მქონდა ინტერვიუ, რომ მას აქვს სურვილი კომუნიკაციის, მაგრამ რატომღაც ერთი რუსავოზე მეორე ახლოს იქვე, მაგრამ ვერ შედგა მათ შორის კომუნიკაცია. რა ჰქვია ამ საქციელს? და ზოგადად პრეზიდენტის ქცევა რამდენად ახსნადია, თუ ეს მართლა ასეა და ის ამბობს უარს კონსულტაციებზე? ძალიან მარტივი ახსნა აქვს ამას. მთავრობის პოზიცია არის ასეთი, რომ წარმოადგენენ მხოლოდ ის პირები, რომლებიც გვაწყობს ჩვენ. ანუ კონსულტაცია კი არ უნდა, კომპრომისი კი არ უნდა. მე შევხვდი სალომე ზურაბიშვილს, როდესაც ამ ქარტიასთან დაკავშირებით ხვდებოდა პოლიტიკურ პარტიებს და საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ვისაუბრეთ და არა მარტო პოლიტიკურ საკითხებზე, მათ შორის ეროვნულ ბანკთან დაკავშირებით. მაგრამ მე მთავრობასაც და სალომე ზურაბიშვილსაც მე მივწერე წერილი, რომ მოდი დაიწყო საბანკოში არ მიშელი, მოდი ჩაერთოს მთავრობას, აუტო ფონდი ჩაერთოს, ოპოზიცია ჩავერთვებით, ვინაიდან კონსტიტუციური და რა თქმა უნდა პრეზიდენტი არის აქ მთავარი მოთამაშე. კონსტიტუციით შეუძლებელია, რომ ეროვნული ბანკის საბჭოს წევრი და მომავალი პრეზიდენტი გაჩნდეს. ეს შეიძლება ასე თქვას პრეზიდენტის ასე თქვა წარდგინების გარეშე. კი ბატონო, მაგრამ ასევე პარლამენტის გარეშე შეუძლებელია და ბევრი საუბარი ქონდა, ბუნებრივია ხა კონფიდენციალური კი არის, ხო, ნუ რაღაც დეტალებზე არ ღირს საუბარი. აი რა თქვა, რა აზრზე არის, რა ხედავს გამოსავალს? მაგათაც ორი კანდიდატურა წარმოადგენდა სალომე ზურაბიშვილი და ორი წლის წინ და ერთი წელი არ განიხილა პარლამენტმა და მერე ერთი გამოიტანა პარლამენტმა და ჩაუგდეს, მე მივეცი. ხო, ხიშტომას მე მივეცი, მიროტაძემ დაინახა, რომ მაგრამ ისიც გვახსოვს, რომ ამის შემდეგ, როდესაც ეკატერინე გალდავა და ეკატერინე მიქაბაძე გახდნენ. კი, ორივე მთავრობის. მაშინ კომუნიკაცია იყო. არისო კომუნიკაცია პირდაპირ მთავრობა, ესენი არისო სალომე ზურაბიშვილის კანდიდატები. აი, ანუ ეს მოდელი. ეს ჩემი კითხვაც, როდესაც ასე თუ ისე ჩიხური სიტუაცია არის. ვერ ვხსნი რამდენად ესე სწორად იქცევა პრეზიდენტი, როცა ამბობს, რომ ეს ჩემი საქმეა და მთავრობას არ შეუთავო. ხო, იყო დრო, რომ შეუთავო. რა თქმა, არა, პრეზიდენტი მე რა შევარქო და ასე გარდა ხედავ, პრეზიდენტი არის მოსურნე იმისა, რომ კომპრომისული
წინადადებებს შედგეს, იმიტომ რომ მე ოფიციალურად როგორც ამ ჩემი ფრაქციის პოლიტიკური ჯგუფის თავმჯდომარე ღია ოფიციალური დოკუმენტით მივმართე ერთსა და მეორეს და მეორესაც და შევთავაზე თუ შეიძლება ასე თქვას რაღაც მოდელი სადაც კომპრომისი შეიძლება და ამაზეც ვილაპარაკეთი. მაგრამ ეს პრეზიდენტის და პარლამენტო დივანსაც სამჯერ შეხვდი ამ საკითხზე და ისინი მზად არიან მთავრობასთან სასაუბროთ, თორემ მთავრობა არა ამზად. მთავრობა ეუბნებიან რომ ეუბნება რომ ვისაც გეტყვიენ მას დანიშნა. საბჭოში ეს გვინდა, ეს შემოიტანე. პრეზიდენტად ეს გვინდა. ძალიან მარტივია. მოდი კომპრომისი 2-1-ის კანდიდატი იყოს, მე 2-მეორესი. არ მოდის თავრობა ამაზე, თავრობას უნდა რომ დასვას მისი მორჩილი, ასე თქვა, მორჩილი ადამიანები. მხოლოდ პრეზიდენტი არ ჯიუტოს. და ახლა არა, რა თქმა უნდა, მე როგორ შევატყვი, ეს არის მზად კანდიდატებზე სასაუბროთ. მზად კომპრომისზე წასასვლელად. ყველა ასე თქვა მოდელის მოსაშენიდა. ესეც კი რამდენმა შეიტანა განცხადება. მეორმა როგორ სამბობენ 40-50 მარტს. რატომ უნდა იყოს ეს ინფორმაცია დახურული? მათ შორის ვინაობაც. პროცესი ხო გვინდა და თუ მითუმეტეს მართველი ძალა ამბობს, იგი პაატა კუჟინაძე, როცა ვეკითხებით, რომ რა შემთხვევაში დაუჭერს ის სალომე ზურაბიშვილის მიერ წარდგენილ კანდიდატებს ხარს, მათი პასუხია, რომ კანდიდატი უნდა იყოს პროფესიონალი, უნდა იყოს დამოუკიდებელი. მეტი ლეგიტიმაციისთვის რა იქნებოდა უკეთესი და თუნდაც ამ ეთერის საშუალებით რას ეტყოდით პრეზიდენტს? ხომ არ სჯობს, რომ ეს პროცესები გახდეს ღია და ერთად შევხედოთ თან ვისაც სურს სები საბჭოს წევრობა, ვინ უფრო კომპეტენტურია, ვინ უფრო პატიოსანია, ვინ უფრო დამოუკიდებელია თუ აქამდე დავედით. პრეზიდენტი არ არის აქ გადამწყვეტი უკვე. აქ ვინც არ უნდა წარმოადგენს პრეზიდენტს, ნობელის ლაურეატი რო ჩამოიყვანოს, თავრობა ეტყვის რომ არა, მე ჩვენ გვინდა, ჩვენ ვიცი გვარებიც ვიცით. ასე თქვა ვინ უნდა თავრობას ბერულმაკის პრეზიდენტად და საბჭოს წევრობა. არა, მას უნდა ვისაც დაავალებს და ყველაფერს შეასრულებს. გამოცდილი კადრი უნდა ვისთანაც, ასე ვთქვა. არა, ვინ არიან ასეთები სახელები და გვარები შეგვიძლიათ. ერონბანკში გადატრიალება რატომ მოხდა? ერონბანკში დღეს ვინ არის? ეკონომიკის მინისტრი, ყოფილი მინისტრი, ეკონომიკის ყოფილი მინისტრის მოადგილე. შემდეგ არ ვიცი კიდე რა მე ცოტა უცნაურად დაკომპლექტა იმ ორი კანდიდატი და დაემატა კიდე. ესეც ხო უცნაური იყო და პრეზიდენტის აქციელი მანდატი ცოტა აუხსნელი რომ ამით თითქოს ლუსტრაცია მოახდინა. არ ვიცი ამ ვერ შეარჩია მან სოლად კანდიდატები. ეგონა რომ დამოუკიდებელ ნეიტრალურ კანდიდატებს წარმოადგენდა და თურმე აღმოჩნდა ერთი სოფლის მეურნეობის მეფოსტნეობის სპეციალისტი და მეორე კიდე იმის მეჯვარე თუ აღმოჩნდა რა ხომ იცოდა. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში ეს ორი კანდიდატურა იყო ასე ვთქვათ არასწორად შერჩეული და მე მას ესეც წარადგინა თუ ესეც შეთანხმებული. რა საუბარში ესეც უცხარი. ოღონდ ეს კანდიდატურა უკვე თავრობამ დაამტკიცა, მიხვდნენ რა რომ თურმე ერთის და მეორე ყოფილა ხელისუფლების მართული და ერთი კიდე კომახეძის მეჯვარე ყოფილა თუ პირიქით არ ვიცი. მოკლედ რაღაც შეცდომები პრეზიდენტსაც მოვიდა შერჩევის, მაგრამ ახლა ამ წუთას როდესაც ეროვნულმაგის ასე ვთქვათ დამოუკიდებლობის საკითხი უკვე ევროკავშირის სხვა რეკომენდაციებში არის მოცემული, როდესაც სავალუტო ფონდის პროგრამა გაჩერებულია, როდესაც სავალუტო ფონდის მისია სხვადასხვა ეს ეცხინება ძალიანაც არ გაუხარდებოდა მთავრობა. შეხვდა სალომე ზურაბიშვილს. სალომე ზურაბიშვილი არ არის აღმასრულებელი ხელისუფლების ნაწილი, არავითარი შეხება სალომე ზურაბიშვილს არ აქვს სავალუტო ფონდთან. ბმა ერთადერთი არის ეროვნული ბანკის საბჭოს ფორმირება, რომელზედაც დამოკიდებულია როგორც ფონდის პროგრამის აღდგენა, ასევე საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკების დაწყება. ანუ 4 წევრი უნდა შეირჩეს. მე არ ვიცი სამი ზურაბიშვილი ჯერ ორ წარმოადგენს და შემდეგ მეორე ორს ან 4-ვეს, მაგრამ რა აზია 4-ვეს წარმოადგენს, 4-ვეს ჩაუგდებენ. არის თუ არა ხელისუფლება ანუ მთავრობა მზად კომპრომისისათვის, მაგრამ პრობლემა ნომერ 1 არის ეროვნულ ბანკს არ აყავს პრეზიდენტი. შეუძლებელია 10 თვე რომ ელოდოს ეხლა მთავრობა ოდეს გავა სალომე ზურაბიშვილს ვადა. და შეიძლება რა ვიცი დიდი სამ ზურაბიშვილი მოგვენოს ხელახა პრეზიდენტად. კაც მარიც ეს. რა ვიცი იქნებ ოპოზიციას გაიმარჯვა და იქნებ ასე ვთქვათ თუ სამ ზურაბიშვილი არა ოპოზიციური პრეზიდენტი მოგვენოს. ამიტომ ის რომ 10 თვე ელოდოს კიდე ქართული ოსება იმას რომ სასურველი კანდიდატის გათრევისათვის სასურველი პრეზიდენტი დაждდება იმ სასახლეში, ეს არის არასწორი. გამოსავალს რა შეხედავთ და რა შეიძლება იყოს? მათ შორის სავალუტო ფონდის მისია და როლიც ამ პროცესში. საავტო ფონდის მისია რომ შეხვდა პრეზიდენტს, ეს არის ძალიან კარგი და ბუნებრივი აქ. ერთადერთი მთავარი საკითხი თუ პრეზიდენტში კი ვისაუბრეთ ან სტაბილურობაზე და რაღაცაზე, მაგრამ ეს არის პრეზიდენტის ასე ვთქვათ პრეროგატივა. პრეზიდენტი საბჭოს ფორმირებაზე, რომლის გარეშეც პრობლემა არ აღდგება. მორჩა ეს არ აღდგება, ბუნებრივია ეს რეპუტაციული ზიანი აღდგება ქვეყანას და საავტო ფონდის პროგრამა ეს ინვესტორებისთვის არის სიგნალიდან დობის მაჩვენებელი. ეროვნულ ბანკს დაკარგა ნდობა. ამაზე
didi scandal, mi-am bunit, eu sunt un tare, cum să aveți, am din bețelia sistemul și varum, el dreșul a gadat gas, am vicepreședinte. Îmi zgam o turatom. Îmi zgam o chiar, mi-au trebuit vicepreședinte, da, nișna, mi-au trebuit vicepreședinte, da, nișna, nișna, da, clan nișna, se tocat de dasma, se vorbim banc și da, mi-am spus, iar da, se tocat șezgul doas, da, da, mu câte blumezi, da, cargo, da, ești X noi, ertma vicepreședinte, mi-am vorbit, mi-am spus, da, țavi, da, ești o scandal. Da, real, a disori candidatura, salam zulam și ulița din limit, om și iau șezgul, mi-am vorbit banc, e paralizabil, de voda, vine, da, s-a pus. Ah, fați legitimul, da, bis, zvoar, da, dres, dres, tavari, am scenarii. Qualificuri. Khasiatis kon, Erol Bankis prezidenti ar are, ezet vat. Mas unda sheidos khasiatis gamochena mtavrobas samurtiatobashi, imdo ro Erol Banki are oponenti khelisuplebis shtoebshi mtavrobisa. Inada mtavrobis aset vat, amotsana aris, tsenas archionat pulis mifra aset vat da yapulis politikis armoeba Erol Banki, unda iqos katsi voltsagado politikis vatarmoebi da stabilurobis garanti. Arsebulis sabchos tsevrebidan aseti aircheba rogor. Anu adres amaze ara ase sabari. Anu unda imotshi unda iqos kvalifitsiuri. Gamotsili. Ase khasiatis mkoni adamiani. Ar unda iqos gantsda. Rom, is, ikneba, ormocirili, Ivanishulis clanis, cinași. Tumca, iluzie și sfârșit, dar unde mi-e veset. Vine de aici, Constituție, tasie, adgam aris balanci, rezerve candidatura, stuar de ant, ceți parlamenti, vaši, și od leveli, ar romisi s-ar mutgali candidatura, a se ucat gahte s-ar putea să. Amitomat, amitomat, compromisul, compromisul, zieba, rodesat, deba, orive, mhare, ragața, unda, datmos, dar pe lasă-mă să-ți o nia, ikneba, vi-ați să-și elbe, eu nu sunt, mi-aș prometa, tarobis galonisco și gneba, am pierdut, rezidentis, da, se șemte, magram, Constituția, tavam da tamashi tsaseba tavad moitkhova ase vtkat morigeba magram amaze ise vambob me chemi dakirebitats da pirats saubrebitats amaze ar modis tavroba tavrobas ar khisti pozitsia khom cha ikne prezidents khom cha ara tavrobas achvenes rom rodesats ai kho akhsenet khistovani da meore rabari iqo pirvelive tsarmodgeli kandidatebi ro atsvales da rom cha agdes im tutas utkhes salome zurebishvilis erouli banki tunsa prezidentits ar iqo tanvimdevruli kho mashin meore nakadi ეკატერინე მიქაბაძე ეკატერინე გალდავა თუ მთავრობის იყო რატომ წარმო კაპიტულაცია მოახდინა კაპიტულაცია მოახდინა დაუჯერა მთავრობას და ყოფილი ეკონომიკის მინისტრი და დანიშნა და მთავრობას უნდა რომ ის პირები წარადგინოს სალომე ზურაბიშვილი რომელმაც მათ ასე ვთქვათ ინტერესებს შეესაბამება კომპრომისზე არ მიდიან მაგრამ ნახოთ კომპრომისული ადამიანების მოძებნა ყოველთვის შეიძლება მათ შორის მოლოდინი მაინც კონდეს არჩევნებამდე რომ აი ესეთ კომპრომისამდე მივა თუნდაც IMF-ის დახმარებით მთავრობა და პრეზიდენტი ორი მთავარი ფაქტორია საავადმყოფო ფონდის ფაქტორი და პროგრამა და საავადმყოფო ფონდი ძალიან ცუდად ექცევა მთავრობას საავადმყოფო ფონდისგან მილიარდ ნახევარი დოლარი ისესხა პანდემიის პერიოდში თორე ჩამოინგრებოდა ფინანსური სისტემა მაშინ როდესაც ფული არ აქვს და მწუწუნებივით ასე ვთქვათ ემლიქვნელებიან და როდესაც რუსეთიდან 2 მილიარდ ნახევარი შემოვიდა ახლა გაყოჭიდან ჩვენ ეროვნული ბანკის რეზერვები 5.2 მილიარდი გვაქვს 3 იყო საერთოდ უკრაინაში რუსეთის აგრესიიდან 10000 რუსის შემოსვლის შემდეგ და ახლა ესენი გზნობენ რომ საავადმყოფო ფონდის ფული არ ჭირდებათ და ამ შემთხვევაში საავადმყოფო ფონდს ფეხებზე იყიდებენ საავადმყოფო ფონდის ადგილობრივი წარმომადგენელი რომელიც აქ მუშაობდა 3 წელი აბსოლუტურად პასიური იყო არავითარი რადგან მარტო ფულის ნაწილში არ აქვს IMF-ის პროგრამას ფასი ქვეყნისთვის, ეს არის იმიჯი, ნდობა, როგორ ენდობიან ქვეყანას სხვა საფინანსო ინსტიტუტები. შესაძლოა, რომ ეს უფრო მეტად გაიაზროს მართულმა ძალამ და მათაც დათმონ რაღაც, რომ პროგრამა აღდგეს და პროგრამის აღდგენა კი გადის სების საბჭოს დაკომპლექტებაზე, ხომ საქმე? ფონდის პროგრამის აღდგენა არის გაცილებით დაბალი, ასე ვთქვათ, საფეხურის აუცილებლობა ქვეყნის საგარეო იმიჯის მოსაპოვებლად, ვიდრე ევროკავშირში გაწევრიანება. Is iotis odena დათმობაზე არ მიდგენ, სადაც ეხება მათ ძალაუფლების შემცირება საკითხ. მაგალითად, საარჩევნო საკითხები, მაგალითად, სასამართლოს რეფორმა და ასე შემდეგ. ძალაუფლების ბერკეტების შესუსტება განსაკუთრებით წინა საარჩევნო პერიოდში ხელისუფლებისთვის არის სტრატეგიულად დაუშვებელი. ამიტომ არ ასრულებენ ამ რეკომენდაციას და თუ ევროკავშირის რეკომენდაციას არ შეასრულებს, სადაც ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობა პირდაპირ ცალკე მუხლად არის გამოტანილი, პროგრამის აღდგენა ვერ იქნება მთავრობაზე ზემოქმედების მთავარი ბერკეტი. ნახოთ რა. ამიტომ ეხლა მთავრობა სამწუხაროდ იქნება მომლოდინე რეჟიმში, ალბათობა იმისა, რომ საავადმყოფო ფონდის კანდიდატებს პარლამენტი დაამტკიცებს, მე ვიტყოდი არის
9 ერთზე. ისე 20-ზე მეტი არისო და არიან თქვენ ახსენეთ 20-ზე მეტი. 20-ში 30 არა, მე არ ვიცი, მე მედი. ვინ არიან, ხომ არ იცით და რამდენად საინტერესო. არა, ორი მომიკლასო, ხო მე არ ვიცი, მე არ მაქვს ინფორმაცია, ისე მე მედიდან ჟურნალს, თუმცა იქნება ბევრი, ის რომ თუ ვინ განაცხადა, კარგი იქნება ბოლოს გამოქვეყნდეს. ხოი, რატომ არ უნდა აქვეყნებდეს ეს ციყა? ჯერ არ ამგონია რომ სწორი იყოს, ოდესაც გაიხსნება, მაშინ უნდა ვიცოდეთ, როდესაც წარადგენს ალმოზრობიშვილი 1 2 3 თუ 4, ვინ დარჩა გარეთ? Ეს უნდა ვიცოდეთ, რომ შედარება შემთხვევაშიც ვიცოდეთ და ეს შეცდომა იყო და მეც არაერთხელ მიგწერა. რა გჭირდება განვითარებისთვის ჩემი ბოლოს წინა კითხვა ტრადიციულ ქვეყანას? ქვეყანას? და დავასრულოთ ყველაზე მეტად. Განვითარებისთვის გჭირდება თანამედროვე ეკონომიკური აზროვნება. და ზოგადად თანამედროვე აზროვნება გჭირდება, მაგრამ პირველ რიგში აი ამ სტანდარტული აზროვნების დაძლევა, ეს მე ვამბობ ზოგადად და ისე რა თქმა უნდა ხელისუფლების შეცვლა. წერტილი რას უნდა დაესვას ამ ქვეყანაში, რა უნდა დასრულდეს და წერტილი უნდა დაესვას. ასე ვთქვათ, როგორ თქვა ისეთ რა თქმა უნდა არაფერ მომ მართლობას და ფულიანი კაცის მართლობას, მაგრამ ზოგადად ერთ მართლობას უნდა დაესვას, ერთ მართლობას, ერთი ადამიანის მართლობას, კოალიციური კონსენსუსზე, კონკურენციას დაფუძნებული, ასე ვთქვათ, პროცესები უნდა იყოს ქვეყანაში და მათ შორის ხელისუფლების მართვისას არ უნდა იყოს ერთზე ჩამოკიდებული. ანუ მრავალფეროვნება შესაძლებლობა. ანუ კოალიცია არის ის მოდელი, რომელიც უნდა გავიაროთ ერთხელ, რომელიც არის ძალიან ძნელი, მაგრამ გასავლელი. და უნდა ვისწავლოთ. მადლობა თქვენი დროისთვის. წერტილი დღეს ამით დასრულებულია. ჩვენს კითხვებს პასუხობდა ევროოპტიმისტების წევრი დეპუტატი რომან გოცირიძე. მე ხვალ ამდენ შეთანხმებით.